რაც თავი გახსოვთ, გახსოვთ ეთერკაკულიაც. ხიარული სიცოცხლით სავსე ქალბატონი, რომელიც გვპირდებოდა, რომ მინიმუმ 102 წელს სიცოცხლებდა. სამწუხაროდ ქალბატონმა ეთერმა პირობა ვერ შეასრულა. ვერა კი დაავადების სიმსივნის გამო ის ბოლო ერთი წელიწადი საავადმყოფოდან საავადმყოფოში, პროცედურიდან პროცედურაზე დარბოდა. ეთერკაკულია 26 ივნისს გარდაიცვალა. Ჩემ დასაბადნიეროდ ძალიან ბევრი წლის მანძილზე გადავიკვეთეთ შემოქმედებითაც, არაჩვეულებრივ განწყობას ქმნიდა ყოველთვის, ძალიან დიდი პოზიტივი მოაქ დღემდე. იუმორთან არის დაკავშირებული, ეხა ნეგატივს ისეთ რაღაცებს მიყვებოდა მიცინოდით, ანუ რაღაც ღიმილთანაა დაკავშირებული. ბატონ ეთერის სახელის გაგონებას და მის დანახვაზეს კი აი მომენტალურად ღიმილი გვადგება ყველა სახეც და ძალიან გულიმწყდება, მეც და აბსოლუტურად ყველა. განსაკუთრებული სიყვარულით მღეროდა, ცხოვრობდა. უყვარდა სიცოცხლე, იბრძოდა, ეჭვის არეპარებოდა, რომ სენს დაამარცხებდა. ატარებდა კონცერტებს, გაუხსნეს ვარსკვლავიც. ეთერკაკულია ყველას ასეთი გვემახსოვრება, სიცოცხლით სავსე და სიცოცხლის მოყვარული. ეთოს მე ვიცნობ, ალბათ 10 წელია, მაგრამ ის ჩვენ არ ქონდა, ეს ყველა მიცის და არც დამალული არ მქონია არასოდეს, არ ქონდა რესპონდენტე ჟურნალისტის ურთიერთობა არასოდეს. Მეგობრები ვიყავით ძალიან კარგი და არვეც ბოლო წუთამდე მართლა მასთან ერთად ვიყავი. არ შეეძლო არავიზე ცუდის თქმა, ვინც აბრაზებდა იმაზეც კი ვიცით რამდენხან შეავიწყდებოდა ეს ცუდი 10 წამში. აი ეს ფოტო ძალიან უყვარდა ეთოს, ისე ძალიან უყვარდა, რომ რაღაც ამბობდა ხოლმე, რომ ეხა არ მინდა თქვა, მაგრამ რომ მოგხვდები ეს სურათი აუცილებლად წინ მიმიძღოდესო, მაგრამ უკეთეს სურათები შევარჩიეთ. როცა კი აი საწყალი ჯერ რა გონორალები ჰქონდა თხომ სახელოს და აი გონორალს ვაიღებდა, დაგვირეკავდა ყველა ძმაკაცებს, თავის ძმას კიდე ალიკოს და სულ ყველა ზალაძე ფულებს გვიდებდა და გვეუბნებოდა, რომ ეს გონორალი ავიღეთ და ეხა ეს ჩვენგანი. 1964 წლიდან საქართველოს ფილარმონიის სოლისტი იყო. ამავე წლიდან მღეროდა სახელმწიფო საესტრადო ორკესტრ რეროში. 1986 წლიდან ტელერადიო კორპორაციის სოლისტი გახლდათ. დაკარგა ქვეყანამ გამორჩეული პიროვნება, არამხოლოდ მომღერალი, არამედ მოქალაქე და ადამიანი, რომელიც ასხივებდა იმედს, ასხივებდა სიკეთეს რაც თავარი. მე არჯერა ეხლაც ყვავილებს რო ვარჩევდი, აი ესეთი სამგლოვიარო ყვავილი ვერა ვარჩე, იმიტომ რომ რაღაცა ეთოს ეს რაღა აი არ წარმომიდგენია. ძალიან ბევრი სიმღერა გქონდა ერთად გაკეთებული მე და ჩემ გუნდს ექსპორუნივერსიტეტის კაპელას. ისე უხაროდა ხოლმე მოსა და ბიჭები ელოდებოდნენ ისე, როცა სანამ მოვიდოდა, ანუ სანამ რეპეტიციას დავიწყებდა, თავისი იუმორი და არასოდეს არ გაგზნომინებდა, თუ რამე უხასიათ, ყოველთვის ჰქონდა ესეთი განწყობა, რომ იყო ყველაზე პოზიტიურად. ეთერკაკულია სიმღერებს საქართველოს ყველა კუთხეს უძღვნიდა, უმღეროდა თბილისს. მისი მუსიკალური მოღვაწეობა 60-იანი წლებიდან დაიწყო და იქამდე გაგრძელდა, სანამ სიმსივნემ ბოლო ძალები არ წაართვა. ბავშვობიდან მოყოლებული ეს ის თაობაა, რომელსაც ჩვენ რაღაცა მიუწვდომლად აღვიქვავდით და რაღაც განსაკუთრებული იყო და ასე ყოფილა რა ბედნიერებაა, როდესაც აი უკვე ამ ასაკში მე ვიძახი, რომ ეს მართლაც ასეთი ყოფილა. მე მგონი ყველა იცნობდა ქალბატონ ეთერს, როგორიც იყო, იმიტომ რომ ის არასდროს არ იყო განსხვავებული, იმიტომ რომ ის არასდროს არ თამაშობდა იმ დიდ პოზიტივს, რასაც თვითონ მართლა აღვიქვავდა ყველას მიმართ. ყოველთვის პატივცემდი, როგორც მომღერალს, როგორც მუსიკოს, როგორც ადამიანს, უხიარული იყო, სულ ისე იყო, რომ აი რასაც მეუბნებოდა ხოლმე, რომ აი დედა რო ყავს მეგრელი მაგიტო ხარ, კარგი ბიჭი შენ. ამბობდა, რომ სულ 33 წლის იყო და ალბათ ბევრად უმცროსი ოპტიმიზმით, სიცოცხლის სიყვარულით, ენერგიით. ეთერკაკულია სწორედ ასეც დაიმახსოვრებენ.